9 საათია და დღე გავაგებთ 9-ზე. ძალიან სიცივეში. და დღეს გვაქვს ძალიან გიჟური დღე მაღაზიაში. არა, კაცი, რომელი საათი, რომელზე მოხვალ? 10 საათი. საშა, იმუშავე. როგორ ხარ? ესეც ვაპირებ, რომა? კარგა. უყიდე პელაცაში დააგდე ზირს, ხო? ან თქვენი ნაყიდია თუ რა? აი? პელაცასია. ვის უნდა მოვთხოვოთ პასუხი, ანუ კი? მარტო შაკო მუშაობს მე მგონი. რა ვიცი, სულ ესეა. მე ხო დაგეხმარო? ხო, მარტო შაკო. რა რა თქო. შენ ესე იციან ხოლმე რა. გამიცვალე? მაშინ მე ვდებ. მე გეტყვი, ორივე წაუღებ, ორივე. მე ერთი მოკან მოვიტანეთ რა. განა იმიტომ რომ გაყიდვა მინდა რა სისულელი ანუ კი შენ თქვი კი სისულელი? გაყიდვა გინდა მაგდამად, რატომ მარტო გაყიდვის რომ რას დავიტოვეთ თქვენ სახელზე? თქვენ სახელზე დავიტოვეთ რა? დიდი მადლობა. ბედნიერად. გახამც კარგად. მე 54-ს დავიტოვებ. ეს არის მოსახურების ხარისხი შაკო, ბრავო შენ. ლარი გვაქვს. მეც მაქვს ლარიში. ახლა ორი ლარი გვაქვს. ჯარი, ამას შევყანოთ. ავაგდე, აგე ერთ. აი ამას შევ. უნდა ჩანდეს რომ ხალხს მოტივაცია ქონდეს. აი კუჭი აღრენ, კუჭი აღრენ. არა, ორი წამი დაიჭერთ. ორი წამი არა ხუთი. აქედან პასტები არ ვიღებ. უნდა ჩანდეს ბაჭიკო, აი იქნა იყოს ეს. რომ ღერია ხან ხო? მე სად არის ლარი მოტეხი შე? ის რო იყო ხურდამი. მე წავიღებ სახლში. ხო? მე დაგვეხმაროთ. არა, მაინც ამოხე. ჟანგიანი ან თეთრიანი ჩავე. არ მინდა ძმაო, მაგრამ ფული ფულია რა, ფულს კბია გაესარე. ფულს ჟანგი არ გაესინჯება. ეს უნიჭერს მაშვინა. აუთით ჩეკი. მოიცა. როგორ მოგწონთ მის თმა? ძალიან კარგია. 10-დან? 10-დან 10. კურტკა? 10-დან 10. შარვალი? 10-დან 10. ფეხსაცველი? 10-დან 10, ეს სულ 10-დან 10-ია ეს. ანუ ჯავში 10-დან 10, 10 ხარ რა. მე ძალიან ცუდად შევაფასებდი ამ ჩაცმულობას. ხო მარტო ორი ლარი გვაქვს შეკრებილი, ორი ლარი და ნახე ჟანგიანი და თეთრიანი ჩავგიდეს. თქვენ ჩავგიდოთ რამე ჟანგიანი. რას ფიქრობთ ჯასპორტს? რავი, ძალიან კაი მაღაზია არის, ძალიან ხარისხიანია და ყველაფერი იაფი არის და კარგი. მომსახურება? მომსახურებაც მაგარია. შენ რას ფიქრობ? აუ, ყველაფერს კარგს. მომსახურებაც. ხო, კი. მოკლედ ყველაფერი კაი რა. იდეალური. ჩამოვიდა. ვინი თუ ამაში გააგდო. ვინი ბუჭდება, ვისი საქმე ბუჭდება მე რა მაღაზიას. ვქნა, მე დავავალე საწყობი არა მოიტანა, რა გავაკეთე? ჩახვიდა ამოიტანა შენ. ჩამოვიდა 80 პაკეტი, რა ვქნა? 81 ამოგეტანა. აა, იტერიაიდან მოხსენ, იტერიაიდან, აი არ ჩახვიდი, არ გაიოფო. თანამშრომელი არ არაფერი მოდი, არ ამოვა. 12 საათზე მოდის ის თანამშრომელი. 4 საათზე და 12-ზე მოვიდა. პარალიზებული. პარალიზებული გახადა ის იმან რა ქვია, საწყობო. გაიშანეთ რა. რა არის, ამოუცავ. რა საყვარელი ბავშვები არიან. გამარჯობა. გინდა ბუთისტებს. ბუთი ყველა არის ფასდაკლება? ყველაზე ორ ყველაზე გაყიდვაზეა ფასდაკლება დღეს. ყველა ფიგურირებს. ეს ხო რა სწორი არჩევანია, ეს გირჩევნია ხო? მართალია, მე ხე? შევფუთოთ, კი. პარკები არ გადო რა შეფუთოთ. რავი, თანამშრომელი ხო ყავს. არა. ეს გინდა ხო როგორი კარგი არჩევანია. ოპა! შენი. მართლა? შენი ესა? ზოგადად რა კეთო ხომ მაგერყოდე. მართლა ეს ის შენ. ეს არ ჩანს, მაგრამ წამიჯერს. ეხა საწყობი დამოვიტანთ რაღაც ეს და მალე. ვაიმე დავით ნელა რა დავით! შევიდეთ თუ შევეტაცავთ? შევიდეთ, უფრო რომანტიკული ის. ამბებია მაღაზიაში. კეთე სწორთ დღეს! რა არის ეს? ბავშვი რატო გასტოლებას? ერთხელ ვერ გამოვყევი დაღუპეთ ბავშვი. არ მინდა ვიცოდი. ჯასამ დიდღნა და შენ ჭამე, ხო? ფულს ვაგროვებთ. შეკოს დასახვარებლად. მორდული იმაში გაწო. ხა, მაშინ შეგიხსნით. ეხა? ხერს. დაგიწერა, ხარ? შენ სახელი? ნეიმარი თუ ბატისტოტა? კუჰნა თუ ჩერკი? ეკიტიკე თუ რიჩარდსონი? რიჩარლესონი. რიჩარდსონი. ჯეიმსი თუ ენზო? ნაღდი ამბავია, ეს ბიჭია, ყოველ საღამოს რჩება ჩვენთან მაღაზიაში ტოვებ, სივის გამო აქ რჩება და ვაჭრობ თუ აი მის ფულს ვაგროვებ. მე უბრალოდ დავგეხმარებით? ნახეთ, ხედავ შენ. არის არეულობა. ოჯახში. ლოკები დაეწელება, მაგრამ რა ხა? რამდენი ლოკები აქვს? შენ არ სახავ მას? ჰა? ხარ ხარ? ჰა? ყოჩა. ანუ კის ბიჭო, ფულს წააქ. ლამინი იამალი ვესტუმრა მაღაზიაში. ლამინი. მოვედით ჯასპორტის რუსთავის ფილიალში. ესეთი ტკბილი, თბილი გარემო ხდება აქ. ლაგების პროცესი არის, დალაგების. გავიხედოთ გარეთ რა ხდება. ჯასპორტის სახე გამოიწერეთ. დაახოლოვოთ, ძალიან მაგარი ბიჭები არიან. გენაცვალეთ ჯასპორტს და ჯასტრიპს. გენაცვალეთ. მათესიც აი. და ეხლა ის დაადე 39. სვანი! რა კომენტარს გააკეთებდი ახალ ფილიალთან დაკავშირებით? ძალიან მიხარია, შევიგე ყველას. ანუკი! ანუკი! გავედით, ტოვებთ რუსთავის ფილიალს ღამით. ესეთი სიტუაცია გვაქვს გარეთ. რიგშია ხალხი გველოდება, როდის გაიხსნება? შემატრელე. ვალამდე. ეს არის მეგობრებო დღევანდელი თვილის გუში რა ვიცი მანქანა შეხედა მტვერი. ეს რატო არის ჩემ მანქანაზე? ხე მომწარები ვახსოვ. დილება რა რა ცოტა ჭირდება ადამიანს ბედნიერები. ეხლა არის მეგობრებო ზუსტად 9 საათი გავუკვირდეთ 7-ზე, უკვე რუსთავში ვართ. ზოგმა უფრო გვიან 8-ზე. და მე რუსთავში ცხოვრობ. ჩვენ მივედით. კი მე 7-ზე მე ლოქს ვიღებ. მე ლოქს ვიღებ მართლა მოიცა მოიცა არ გამოჩნდა. ჭამეთ ხა მივიდივართ. ჭამე ცოტა ხო აღარ. ეხლა მივიდივართ და შევედე კაცი. მივიდივართ და დაიწყო. ეხლა მივიდივართ. მოვედით და მივიდივართ. და ყველას ეს არის სადროულ აჯამებს ხოლმე კამერით. აი, ვერ არ რა გადაღებო და რაღაც. აი ეს ეხლა ისე გავაკეთეთ. ესენი წავედით მაკდონალდსთან. ეხლა წავედით მაკდონალდსთან. თმა მაგასასწორა. 59-ში. 1 2 გააკეთე. მას გადაეცემა ბურთის საჩუქრად. კარი გაიღო, ქარმა დაუმრე და შემოვანდა ვიღაცის კუდი. იმედი მაქვს პატრონი კარგად არის. ბიჭებო, მუსიკაზე ვინც იცეკვეთ კარგად 10%-იან დისკაუნტია. წავიდა რა ის. ნარილანდი ნახე გარეთ და რაღაცა მანიშნა ჯუნგლი ბიჭი მაუგლი მამა შენი გულის ხმა ვითი სად მიდიხარ ყველა მე ვარ თქვენი სულის გზა მამა მოკლედ ჯერ სხვა ჩელენჯები რეალის თომით რადგან რეალის ხანია თუ გამოუცნობს რა წერია ამ ფოტოს უკან რონალდო მოკლედ თუ გამოიცნობს ამ ფოტოს არის არ გამოიცნობს თუ არ გამოიცნობს ჩიპაკას ოჩქებს გავთანხმდეთ, მოდი, მივცეთ შანსი. ვიცი. რონალდო. მეორე შანსი, მესამე შანსი. აი მესამე შანსი. აუზვარდე. გავიფრენქი რა რა. უნდა ვაჩუქოთ. ეს მაინც დაყარჩე რა. მოგესალმებით და შევყვანთ რუსთავში და ეს არის მსოფლიო ჩემპიონატი. სირბიში დღეს ვნახავთ დავითს და გოლიათს, ანუ ერთად დაეჯიბრებიან ბავშვები ვნახავთ ვინ მოიგებს და საჩუქრად მიიღებს ბურთს. სიკეთე გადამდებია. ამ კაცმა მიყიდა ლობიანი, ამიტომ ჯასა მას ეხლა აჩუქებს, წამოდი. სიკეთე გადამდებია. მიდი იქ, მიდი. აიღე ბურთი შენ. აიღე ბურთი. ნამდვილად გილოცავ. ეს შენია. გადაეცემა. ბურთი ეს. ვაჩუქებდო, შენ ერთად ეკიპიროვკები ჩაიცვა, ეგრეც არ ვარ. ესე იგი ანდრია თუ აკეწლის 100 მიღებს ბურთს. შემოუერთდით მასპინძელ ოჯახს ბატონ დავითს. ასეთი სუფრა ნელ-ნელა შეივსება კიდე რაღაცა რუღაცა და ემატება და გავაგრძელებთ ამ საღამოს, რაც გამოვიარეთ იქედან, გაგრძელდება დღეს ხუცისშვილების ოჯახში. კეთი გვიკეთებს კოქტეილებს, ქალბატონი ლელა გვიმზადებს გემრიელ ხაჭაპურებს, რაღაცებს დღეულობას. ქართული გვილამაზებს სუფრას. რაღაცა ჩემპიონი გაიძრო აქ რა, მაგრამ ის ვერ შევაყურებ. ეს არის მასპინძლობა და იმდენია დაგვიცხა ზედ. When we used to say მათეუს სადროელი. ალფან მუშა. მე აქ ვუშავი. შენ მოსაკლავე. მე აქ ვუშავ. შენ მოსაკლავე. მე ვერ გავი. აბა ეხა ე. აფანდის მადლობა. კარგად.